შექმნა დაგვიდგა ნანატრი დღე. ჩანთაძის სკოლაში არ წამოვიღებ. არც ოჩკინა ჩინებუ აცაკერე, ჩავაბარე თუ არა გეტყვით მერე. სწავლა ხომ არ იყო მარტივი? ახლა კი დასხით მარტინი. მე თუ ფილოს აქ დავდოვე. გამოცდებს როცა ჩავაბარე. ხო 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 ვამთავრებთ, ყველას თავს მოგანადრებთ. ხო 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 ვაბარებთ, შედეგსაც და განახებთ. აპყევი ხო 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 ნახვამდის, ბოლოს არის მაისმის. ხო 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 მადლობის, მეტი აბა რა გვეთქმის. ეს 12 წელი სილს გიშრობდით. თქვენი პირიდან სულ გვესმოდადით. გემახსოვრებათ ზოგჯერ ვსალობდით. და თუ არ მტყნიდით ხომ ცდილობდით. შატალოზე წასვლა რთულია. ფიზიკის მერე ქართულია. ამ წელს ბუჯა დარჩაულია. ეს ჩვენი ტკბილი წარსულია. ხო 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 ვამთავრებთ, ყველას თავს მოგანადრებთ. ხო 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 ვაბარებთ, შედეგსაც და განახებთ. აპყევი ხო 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 ნახვამდის, ბოლოს არის მაისმის. ხო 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 მადლობის, მეტი აბა რა გვეთქმის. ახლა კი დაგემშვიდობებით. მივდივარ დიდი იმედებით. აქამდე ჩვენი იმედი გქონდათ, ახლა კი ჭკირ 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 ჭკირორდათ. ხო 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 ვამთავრებთ, ყველას თავს მოგანადრებთ. ხო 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 ვაბარებთ, შედეგსაც და განახებთ. აპყევი ხო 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 ნახვამდის, ბოლოს არის მაისმის. ხო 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 მადლობის, მეტი აბა რა გვეთქმის. საპიცაგო მშობელო, ჩემო მასწავლებელო, ხელის გულზე სათუთა, სამთლან სატარებელო, სიყვარული სიკეთე, მთლისგან დაგბედებია, ვარ შესრული ძვირფასო, ვერ ჯერ დაგხდებია. მოდი მიროცებულა, ჩემო მასწავლებელო, თაობათა ქონების, სულის გამნათებელო, ლარი ლოცე უმრისგან, დადგება განთიანი, ყოფილიყავ მარადჟა, გამაყიდა დიადი. სუფთა ჩვენთა მრავალთა, მთელთა დამბარებელო, დაილოცე გამზდეო, ჩემო მასწავლებელო, მოგესალმებით ნოეთში. ეს ჩემთვის ძალიან რთულია ემოციის გარეშე ჩავატარო ეს ბოლო გაკვეთილი. ღმერთმა მომცეს ძალა, რომ დავმალო ეს ჩემი ემოცია. და თქვენც ამის კენ მოგიწოდეთ. დღევანდელი ბოლო ზარი და ბოლო გაკვეთილი ნამდვილად არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენთვის ყველაფერი დამთავრდა. ახლა იწყება თქვენი ცხოვრება. და მე დიდი იმედი მაქვს და დიდი რწმენა მაქვს იმის, ის არჩევანი, რომელიც თქვენ გააკეთეთ და თქვენ აკეთებთ. გზა, რომელსაც თქვენ გაუყვებთ, იქნება ჭეშმარიტად, გაცნობიერებულად არჩეული. და თქვენგან გამოვა დახვეწილი, ნამდვილი ქართველი ღირსეული მოქალაქე, რომელიც გააგრძელებს იმ ტრადიციებს, იმ რომელი ტრადიციებითაც უამაყია ჩვენს წინაპრებს. გამოიყენებს იმ თეორიულ საბაზისო ცოდნას და შეგონებებს, რომელიც ამ სკოლაში მიიღეთ. მახსოვს, როგორიც ქრიალა გოგონები და ბიჭუნები ჩამაბარა ნინო მასწავლებელმა თქვენი თავი. იყო ბევრი გაუგებრობა, მაგრამ ჰქონდა ბევრი ბედნიერი და სასიამოვნო წუთები. ჩვენ ალღო აუღეთ ერთმანეთს. თქვენთან ურთიერთობამ, ამ 8 წლიანმა ურთიერთობამ მასწავლა, რომ ჩემი ფუნქცია მარტო ნამდვილად სწავლება არ ყოფილა. ჩემი ფუნქცია იყო სისხლხორციელურად შემეყვარებინეთ თქვენ, ისევე როგორც მიყვარდა წინა გამოშვებები. გამეგო თქვენთვის, ჩამესახა იმედი. მე მგონი ამ ფუნქციას თავი გავართვე. მე თქვენი სახით დღეს მყავს არა მარტო და მეყოლები ჩემი ყოფილი მოსწავლე, არამედ უახლესი ადამიანი, რომელიც მთელი ბუნებით შევიყვარე. ისეთად შევიყვარე, როგორებიდაც მე თქვენი თავი ნინო მასწავლებელმა ჩამაბარა. ჩვენგან ორი მოსწავლე ცოტა ადრე გავიდა, მაგრამ მინდა იმ მოსწავლეებს სჯეროდეს. ჩვენ ისე გვიყვარს ისინი, როგორც ჩვენ გვიყვარს ერთმანეთი. და ყველაზე მთავარი, რითაც მე მართლაც ვარ ბედნიერი და მიამაყება თქვენთან მუშაობის ეს პერიოდი. ჩვენ მეგობრობა ვისწავლეთ. ჩვენ თანადგომა ვისწავლეთ. ჩვენ თანაგანცდა ვისწავლეთ. ჭირსა და ლხინში მოვიპოვეთ ერთმანეთის ნდობა. დარწმუნებული ვარ, ამ გზით გააგრძელებთ. წლები გავლიან, თქვენგან დიდებული მოქალაქეები დადგება, მაგრამ ის ურთიერთობა, რომელიც აქ ჩამოგვიყალიბდა და ის უნარი, რომელიც აქ განვივლით, არ დაბრუნდება. არასოდეს აღარ დაგეკარგებათ, კიდევ უფრო განამტკიცებთ მას. წარმატებებს გისურვებთ. ბედნიერი ყოფილიყოს თქვენ მიერ არჩეული გზა. დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს. ყოველი წუთისთვის, ყოველი წამისთვის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ბევრი რაღაცა მასწავლეთ. თითოეულ თქვენგანს ჩემთვის ნამდვილად არ არის გამორჩეული. შეიძლება არ გამომდიოდა, იმიტომ რომ ბუნებით ვარ კაცრი, მაგრამ გულით ნამდვილად არ ვარ ასეთი. ძალიან მიყვარხარ, გეფერებით ყველას, კოცნით და კიდევ ერთხელ გთხოვთ, ამ სკოლაში გაითვალისწინოთ, სადაც არ უნდა იყოთ და ღმერთმა გაჭირვება აღარ დაგანახოთ. ჩემი სახით გეყოლებათ და თითოეული მასწავლებლის სახით მყარი დასაყრდენი, რომელსაც ყოველთვის შეგიძლიათ გაუზიაროთ თქვენი გულის დარდები, გაახაროთ იმ სიხარულით, რომელ სიხარულსაც თქვენ ცხოვრებისგან მიიღებთ. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაბედნიეროთ, წარმატებულად გატაროთ და კეთილად უფალით წამდეთ და ღმერთმა ჭეშმარიტად გაყვალულ გზაზე რწმენით გატაროთ. ნინო მასწავლებელო, არ დამავიწყდება, როდესაც მე სანამ ჩავიბარებდი, მანამ თქვენ შემახსენეთ და მერე ყველაფერი გამახსენდა. სანამ გავაცილებდი წინა კლასს დამავალეს, ჩადი და შეამოწმე როგორ ბავშვებს ღებულობო და თურმე მიტქვამს, აი, თუ ესენი ცუდები გახდნენ ან თუ იზარმაცეს, ჩემი გაფიჭებული და ჩემი ბრალი იქნებაო. დიდი მადლობა ნინო მასწავლებელო, მართლაც წინა გამოშვებაც ასეთი არაჩვეულებრივი იყო. ესენიც ხომ არაჩვეულებრივი არიან, არაჩვეულებრივები და ღმერთმა მოგცეთ ძალა ასეთი სანიმუშო თაობები გაზადოთ და გამოაცილოთ ჩვენგან. წარმატებებით და დიდხანს სიცოცხლე და სიხარული არ მოგაკლოთ ღმერთმა. მადლობა ყველაფრისთვის. ჩემო პატარებო, ასე დაიწყო 15 სექტემბრის დილა, როდესაც თქვენ პირველად შემოაღეთ სკოლის კარები. პირველად შემოხვედით თქვენ საკლასო ოთახში. ზოგიერთს გაგიჭირდათ მერღთან ჯდომა, ყოველთვის მიიწევდით გარეთ, მაგრამ ნელ-ნელა ჩვენ შევიყვარეთ ერთმანეთი. ერთმანეთის ჭირს და ვარამს უზიარევდით და მიგვყავდა ასე წლები, სანამ არ დავამთავრეთ მეოთხე კლასი და გამოვემშვიდობეთ ერთმანეთს, რომ შემდეგ მაღალ საფეხურზე ასულიყავი და თქვენთვის თქვენი თავი ჩამებარებინა ნანა მასწავლებლისთვის. ნანა მასწავლებელს ცოტა არ იყო თავიდან ძალიან გაუჭირდა, როგორი ცალქები არიან და როგორი ანცები არიანო. მაგრამ ეს ჩვეულია ბავშვებო, დაწყებითებში ყოველთვის პატარები არიან ცელქები და ანცები. რა თქმა უნდა, თქვენ შემდგომ და შემდგომ რაც წლები გადიოდა, უფრო დინჯები ხდებოდით, უფრო სერიოზულები გახდით, უფრო დამჯერები გახდით, ხო? იმედია დამეთანხმებით. და აი ამ დღევანდელ დღეს გილოცავთ ბავშვებო. აი ამ ძალიან როგორც სიხარული, ისე სინანული, ისე წყენაც იყო, მაგრამ საბოლოო ჟამს მე ვფიქრობ, რომ ყველამ თქვენ ეს ეტაპი წარმატებით ჩააბარეთ და გადადიხართ ცხოვრების უმთავრეს ნაბიჯის შემდგომ წინსვლას. და იმედია, მართალია ეხლა ყველა მეცნიერ მუშაკი არ გამოვა ბავშვებო, მაგრამ მთავარია ცხოვრების სწორი გზა აგირჩიოთ. სულ წინ გევლოთ. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ძალიან მიყვარხართ და იმედია არ დაგავიწყდებათ პირველი მასწავლებელი და ნანა მასწავლებელი. საერთოდ ყველა რაც არ უნდა იყოს, რა სახლშიდაც არ უნდა იყოს ადამიანი, ყოველთვის ახსოვს დაწყებითი მასწავლებელი და ვინც აძილებს უკვე სკოლიდან. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ და გემშვიდობებით, კარგად იყავით, კარგად ბრძანდებოდეთ. ჩემს გულს და სულს ვტოვებ, ჩემს საყვარელ ნანა მასწავლებელს ვტოვებ, რომელიც მთელი ცხოვრება ჩვენ გვერდით იდგა და მუდამ ხარში გვედგა ჭირსა თუ ხინში და რაც კი მემეტება ნანა მასწავლებელია, რომ მას ვშორდებით. და ნინო მასწავლებელი ზუსტად მახსოვს როცა მოვდიოდით მეხუთე კლასში როცა განმოვედით, მეთქი ნინო მასწავლებელს როგორ შეველევი და მეთქი ნანა მასწავლებელს როგორ მივიღებ და ახლა პირიქით არის ყველაფერი. ეს. მას პირველ რიგში თქვენი სიყვარული მიგვაქვს და მეორე რიგში თქვენნაირ მასწავლებელს ვტოვებ მას პატარა ბავშვებს. მოვალ თაობას დავტოვე მაგალითად. ჩვენ მეგობრობას, ახლობლობას, რომელიც ჩვენ გაგვაჩნიეთ და მართლაც რომ მისაბაძ მეგობრობა გვაქვს რა, ჭირში ხილში სულ ერთად ვარ და ნანო დანანოსი არ იყოს, ნანა მასწავლებელიც კი მომავალ თაობებს გამოადგება და ახდენს ისეთ თაობებს, საამაყო თაობებს, რაც ქართველებს შეეფერება და ახდიან ნამდვილ ქართულ ვაჟკაცებს და ქალწულებს. პირველ რიგში, რაც აქედან მიგვაქვს არის ერთმანეთის სიყვარული, ანუ როგორ რაც ვისწავლეთ ერთმანეთთან კომუნიკაციით, ერთმანეთთან ურთიერთობით, ეს იყო მეგობრობა, სიყვარული და რასაც ვტოვებთ, ჩემი აზრით სამაგალითო კლასი არის მეგობრობის მხრივ და ეს არის ან მე როგორ უნდა ვიყოთ, როგორი უნდა იყოს კლასი, როგორი ერთიანი უნდა იყოს, ანუ ესეთ მაგალითს ვუტოვებთ მომავალ კლასებს, თაობებს. მას პირველ რიგში აი ალბათ ღმერთს უნდოდა ესე რომ თქვენ გვერგეთ პირველ რიგში მას და მეორე ჩვენი მეგობრები და ყველაზე მეტად ის მწყდება რომ აი ასეთ ადამიანებს ვკარგავ რა ვერ ვიქნებით ეხლა როგორც ვართ ისე ახლოს ერთმანეთთან და ზოგი სად წავა ზოგი სად და ეს იყო ალბათ რა ვიცი უფლის მიერ მოძებული საჩუქარი რაც ჩვენ მოგვცა და რითაც უნდა ვიამაყოთ ალბათ. აი არ ვიცი ნებისმიერი რომ არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის ნებისმიერი მიყვარს და ყველა ჩემთვის საყვარელი ადამიანია და თქვენ ხართ ის ადამიანი რომელმაც ერთად შევკრა მას და ერთი სახი წარმოგვიდგინა ჩვენი თავი და მადლობა ამ ყველაფრისთვის და აი მომავალ თაობამ უნდა იცოდეს თუ როგორი ვიყავით, როგორი ვიქნებით და ამით უნდა გაიკვალონ ის ცხოვრების გზა და არ ვიცი თუ მიიღებენ ჩვენ მაგალითს რაღაცას ისწავლიან და თუ არ მიიღებენ ისიც თავიანთი გადაწყვეტილებაა, მაგრამ მე მჯერა რომ ეს ჩემი როგორ ვთქვა დარწმუნებული ვარ რომ საამაყო კლასი ვარ და საამაყო მეგობრები ვართ, საამაყო ადამიანები ვარ და არ ვიცი, უბრალოდ კარგი ადამიანები ვართ ამ სამყაროში. მას პირველ რიგში რა თქმა უნდა მთლიანი კლასის სახელით გიხდით მადლობას, იმიტომ რომ ანუ ჩვენ ანუ ჩვენში იმხელა ადგილი გიკავიათ ჩვენ გულში, რომ არ ვიცი, ანუ ჩვეულებრივ ვერ შევიკავე, უბრალოდ აქ რომ იჯექი და თქვენ რო ლაპარაკი დაიწყოთ. უბრალოდ ანუ ეს ერთიანობა და ყველაფერი ერთად თქვენი დამსახურება უბრალოდ ანუ სკოლიდან რომ მივდივართ უბრალოდ იმხელა რაღაცა ეს ჩვენ ერთიანი სკოლა თქვენი თავი მას ანუ ყველა ანუ ისე შეგვაყვარეს ერთმანეთს იმას ბავშვებმა თქვენ ძალიან დიდი წვლილი მიგიდით მას ამაში და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ამისთვის. რა თქმა უნდა იყო რა თქმა უნდა ჩხუბები აქეთ იქეთ, მაგრამ ყოველთვის საბოლოო გადაწყვეტილება იყო რომ ანუ თქვენთან მოსულიყავით და თქვენთვის აგეხსნა სიტუაცია და თქვენ ყოველთვის იმას გვირჩევდით რომ ბავშვებო არ გინდათ აი ერთად იზრდებით ერთიანობა ყოველთვის ერთ მუჭად ვიყავით შერკული და იმით ვარ ცნობილი რომ ერთ მუჭად ვარ შერკული და არც არანაირი ზედმეტები არ ვიცით ამ კლასში და ეს რა თქმა უნდა თქვენი დამსახურება ნებისმიერი ბავშვი ამაში დამეთანხმება და ამისთვის მადლობის თქვა მინდა მას და უნდა მართლაც საამაყო ადამიანები ხართ, იმიტომ რომ თქვენი სახით ღირსეული თავიანთი ვალდებულებების სწორად აღმსრულებელი ადამიანებია ჩემ წინ. თქვენ გაზარდეთ და თქვენ ჩვენთან მოუშვეთ ისეთი ბავშვები, მარტო ჩვენ ვერაფერს ვეღარ გავხდებოდით. მთავარი თქვენი ოჯახიც არის. ძალიან შეგვიწვეთ ხელი. ჩვენ ერთად ყველანი ერთ მუშტად შეკრულებმა მოვიყვანეთ ეს ბავშვები აქამდე. ღმერთმა დაგლოცოთ, მართლაც მთელი ცხოვრება გიამაყოთ ასეთი სასახელო ბავშვები და მათი სწორი მომავლით გეხაროთ. ყველაფრისთვის ძალიან დიდი მადლობა და განსაკუთრებით მე იქ არ მექნება ამის შესაძლებლობა. მე მინდა მადლობა გადავუხადო და განსაკუთრებულად დაულოცო გზა იმ ბავშვებს და იმ მშობლებს, რომლებიც აქ ამთავრებენ მშობლის სტატუსს დღეს ჩვენთან სკოლაში აი ამ ბავშვების გაცილებით. ეს არის ნანა ვერკუა, ნანა მადლობა ჩვენთან სკოლასთან ნაწილი არ გექნება შეხება. ეს არის ჩემი ნანა, სანდროს დედა, შემდეგ ეს არის ლუკას მშობელი აღარ ყავს. შემდეგ კიდე ვინმე არ მინდა რომ გამომრჩეს. ლევანი, ფატი, როგორ დამავიწყდა თქვენი თავი, ფატი. ძალიან დამაკლდებით. ძალიან დამაკლდებით, ძალიან მიყვარხართ. მართლაც ვამბობ ამას და კიდევაც ვიტყვი ბევრჯერ განვმეორებ. სასწაული ადამიანები ხართ. სასწაული შვილები გყავთ. იხარეთ, იბედნიერეთ და იდღეგრძელეთ ღვთის წყალობა უფალმა არ მოაკლოს თქვენს ოჯახსაც, თქვენ შვილებს. თუ რამე მე დაგაკელი, ღმერთი მომცემს ლოცვაში მაინც თითოეული თქვენგანი მოგიხსენიოთ, თუ შესაბამისად ვერ გიხდიდით მადლობას, იმიტომ რომ ცოტა ენამწარე ვარ, ცოტა არ მიყვარს ქება და ეს უკვე დღემდე მომყვება ჩემი ეს ხასიათი. თუმცა გულით უფრო მეტად გაქებთ. ლოცვაში ყველას მოგიხსენიებთ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩემთან თანამშრომლებს. სათქმელი ნანა მასწავლებელი დედაც იყო. ის წარმატებას, წარუმატებლობას დედას არ ჭირაკავდა. ამ ყველაფერს თვითონ მყავდებოდა, მქონდეს მადლობა ნანა მასწავლებელ ყველაფრის. სასწაულს შეცდომები უკან მოვიტანეთ ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა გადავინაცვლოთ. თურმე ყოველივე წარმავალია და წარმატებაც ჩვენი ვალია. ეს არიან ცვლილებების, ეს არიან გამოფხიზლები. ჩვენთვის ყოველი დღე აქ თენდება და სიყვარულიც აქვე შენდება. ნუ თუ ეს აქ სრულდება, განგების ნებაც რომ აღსრულდება. ვიარსებობთ სიყვარულისთვის, სიკეთის და რწმენის ერთგულებისთვის. ავხედავ ძალს, ვლოცავ გზას და გაგვიმართლებს. ამაზე მეტს, ამაზე ბევრს ვერავინ გააცემს. და როგორც მე მოაქვს დროს, გული სულ სხვას ფხავს. და ცხოვრებას ვიწყებთ სულ თავიდან. ავხედავ ძალს, ვლოცავთ გზას, რომ გაგვიმართლებს. ამაზე მეტს, ამაზე ბევრს ვერავინ გასცემს. და როგორც დრო მოაქვს დროს, გული სულ სხვას გთხოვს. დღეს მივდივართ აქ თუ ვერ გულს დავუმღერით სიყვარულს. ვიარსებობთ სიყვარულისთვის, სიკეთის და რწმენის ერთგულებისთვის. ვიარსებობთ მეგობრობისთვის, ხელი ხელს, მადლი ღმერთს, სიყვარულით აყვევს სინათლეს. ვიარსებობთ სიყვარულისთვის, სიკეთის და რწმენის ერთგულებისთვის. ვიარსებობთ მეგობრობისთვის, ხელი ხელს, მადლი ღმერთს, სიყვარულით აყვევს სინათლეს. გულში გვაქვს და თან დაგვაქვს მოგონება. 12 წლის ერთგული მეგობრობა. მივდივართ, მიგვაქვს ორი რამე თან, ცოდნა და სიყვარული.